სამშვიდობის ეთერშია მთავარი 9-ზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოესთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. Ყველობა თუ უბედური შემთხვევა 19 წლის ფეხბურთელის ცხედარი ზუსტად იმ ადგილას იპოვეს, საიდანაც მისი კვალი საბოლოოდ გაქრა. გიორგი შაქარაშვილის საქმის ოქროს მოწმეს ინტერვიუ. მთავარის ექსკლუზივი რამდენიმე წუთში. კიდევ ერთი გატაცება რუსი ოკუპანტების მიერ, რაც აკეთებდნენ რუსი მესაზღვრეები საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. დეტალებით გიერთდებით რამდენიმე წუთში. კრიტიკა კრიტიკის პასუხად ქართული ოცნება ამერიკის შეერთებულ შტატებს ვიძინა ივანიშვილის პუტინის ღიად მოკავშირედ გამოცხადებისთვის პასუხს თხოვს. რამდენს იხდის ვიძინა ივანიშვილის საერთაშორისო იმიჯის გადასარჩენად და რატომ არ წყდება მაინც უპრეცედენტო კრიტიკა დასავლეთიდან? გიყვებით მთავარში 9-ზე. მისთვის ემზადება ხელისუფლება. დაიწყება თუ არა სწავლა და ჩატარდება თუ არა არჩევნები. დეტალები მთავარში 9-ზე. კიდევ ერთი სიცოცხლე, რომელიც ქუჩურ კრიმინალურ გარჩევაში შეეწირა. 19 წლის გიორგი შაქარიშვილის ცხედარს უკვე 5 საათია ექსპერტიზა უტარდება. სწორედ ფათანატომებმა უნდა თქვან, გადამწყვეტი სიტყვა ბურუსით მოცულ საქმეში ახალგაზრდა ფეხბურთელის ცხედარი მდინარე არაგვში იმ ტერიტორიასთან იპოვეს, სადაც შაქარიშვილის კვალი 4 დღის წინ დაიკარგა. ჩვენთან ინტერვიუში ამ საქმის მთავარი მოწმე ყვება, რომ ნაქირავები აგარაკიდან წამოსულებს გზაში 2 ავტომობილით იმ თანატოლების ახლობლები დაედევნენ, ვისთანაც მათ მეგობრებს კონფლიქტი მოუვიდათ. მთავარში რამდენიმე წუთში რას ყვება ჩვენთან ინტერვიუში მომხდარის მთავარი მოწმე, რომელიც გარდაცვლის ტრაგიკულ შემთხვევამდე რამდენიმე წუთით ადრე დაშორდა. მანამდე კი ქვეყნის უკონტროლო სახელმწიფო საზღვარი საქართველოს მოქალაქეებს საკუთარი მიწიდან რუსი მესაზღვრეები ისე იტაცებენ, რომ მათი ბედით ხელისუფლება აღარც კი ინტერესდება. 23 წლის დავით ვარდოსანიძე, რომელიც ყადურის მთაზე საქონელს მწყემსვისას დააკავეს, უკვე 10 დღეა ოკუპანტის სამხედროების ტყვეობაში რჩება. მის შესახებ არავინ არაფერი იცოდა, მათ შორის ინციდენტზე რეაგირება არ ქონია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, რომლის პირდაპირი ვალდებულებაა ქვეყნის მოქალაქეების უსაფრთხოებაზე ზრუნვა. დაღესტნის საზღვართან მომხდარი ინციდენტით სახელმწიფო სტრუქტურები მხოლოდ მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც გატაცების დეტალების გარკვევა მთავარმა არხმა დაიწყო. ეკა გაგუამ გაარკვია მომხდარის შესახებ უფრო მეტი და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ეკა, ახლა მაინც თუ დაიწყო ხელისუფლებამ 23 წლის ახალგაზრდის გათავისუფლებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები. დიახ, სახელმწიფო უწყებები ჩვენ გვიმტკიცებენ, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რომელშიც მონაწილეობს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო და შვეიცარიის საელჩო, თუმცა რა ეტაპზეა ეს მოლაპარაკებები, ან როდის გაათავისუფლებენ 23 წლის ახალგაზრდას ჯერჯერობით უცნობია და ამასთან დაკავშირებით არანაირი განცხადებები არ კეთდება. ფაქტი ერთია, საქართველოს მოქალაქე უკვე 10 დღე არის გისოსებს მიღმა არის და მისმა თანასოფლელებმა ისიც კი არ იციან, რაიმე კეთდება თუ არა მის გასათავისუფლებლად. 23 წლის დავით ვარდოშვილი უკვე 10 დღეა რუსი მესაზღვრეების ტყვეობაშია. 13 ივნისის მეგობართან ერთად ყადურის მთაზე საქონელს მწყემსავდა. ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ ალმატის მკვიდრის საქართველოს დაღესტნის საზღვართან ახლოს საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიიდან აიყვანეს. თუმცა სახელმწიფო სტრუქტურებმა მოქმედება მხოლოდ მას შემდეგ დაიწყეს, რაც ამბავი მთავარმა გაახმაურა. მანამდე 23 წლის ახალგაზრდის გასათავისუფლებლად არავის არაფერი გაუკეთებია. აი ჩანს აქედან ყადური კარგათაც ჩანს და აქეთ ხრიდან აიყვანეს ეს ბავშვი. ჩვენ მიწიდან აიყვანეს, საქართველოს მიწიდან აიყვანეს. ჩვენები არის ქვემოთ არიან. იქ კი არ არიან, სადაც უნდა იდგნენ, ქვემოთ არიან ჩვენები. დავით ვარდოშვილის გატაცების დეტალები ადგილობრივებმა მისი მეგობრისგან ლევან ბაწილაშვილისგან იციან, რომელმაც შეძლო და რუს მესაზღვრეებს გამოექცა. ბაწილაშვილი მოშორებით მდგარა, როდესაც რუსი სამხედროები შენიშნა. მასაც გამოეკიდნენ, თუმცა გაქცევა მოასწრო. ის რუსები გადმოსულები ყოფილან ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე. ის რუსი პაგრანიჩინგები. და ამ ლევანის დაუნახია ეს ისა რუსები. და დათოსთვის დაუძახია და უყვირია რა, რომ გამოიქეცი, დაგიჭერენ და ამ ძახილში დამდავიდა შეეძდა თუ დააკავეს. საქართველოს დაღესტნის საზღვარი ქედზე გადის. ქედის ერთ მხარეს რუსეთი, დაღესტნის ავტონომიური ოლქია, მეორეს საქართველოს ტერიტორია. საზღვარზე არანაირი აღმნიშვნელი ნიშანი არ დგას. არ არის არც ღობე და ქართველი მესაზღვრეებით საზღვრიდან საკმაოდ შორს დგანან.
ამიტომ ადგილობრივები გვიყვებიან, რომ რუსი მესაზღვრეების მიერ საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსვლის ფაქტები საკმაოდ ხშირია. ყოველთვის აღვ ჩვენ საფრთხე, ყოველთვის ჩვენ ახლა მივდივართ ხოლმე ან შეშის მოტანა არის, ან აი ჩვენი რო არ დაგატყოთ წყალიც კი იქიდან მოდის ჩვენის წყლის სათავეც იქ არის. ახლოს ზედავევა. თუ იქ ახლო გნახე საზღვარს აქეთაც რო იყო, იმათ ის არ არის, ის ზაბორი არ არის, არაფერი არ არის, უნდა გაიგო საზღვარი სადაა. შეღობილი არ არის. არ არის. იმას შეუულია გადმოსვლა ჩვენ ტერიტორიაზე 100 მეტრით და შეიძლება მეტის და შენ არ შეგიძლია. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც რუსი მესაზღვრეები საქართველოს დაღესნის საზღვართან საქართველოს მოქალაქეს აკავებენ. 2 წლის წინ სოფელ შილდის მცხოვრები ზურაბ ჩახტაური გაიტაცეს. რა ვითარებაში დააკავეს ის დღეს მთავარს პირადად უყვება. წემსად ვიყავი 2 თვის სასული ვიყავი. შემთხვევით იმაზე ბურუსი იყო წამოსული, ვერ შეუნიშნე, გადაველი და დამოპატიმრეს წამიყვანეს. სახელმწიფომ უნდა იმას აკნას და საზღვრების იმაზე ნიშნები უნდა იყოს, რომ შეიძლება შემთხვევით პიროვნება გადავიდეს და დაიჭირო. ის რომ საქართველოს საზღვარი უკონტროლოა საუბრობენ ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებიც. რუსები საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე თავისუფლად გადმოდიან, იტაცებენ ადამიანებს და პასუხის გამცემი არავინ არის. არც საქართველოს საგარეო უწყება, არც შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვეყნის საზღვრის დარღვევაზე არ რეაგირებენ. ჩვენი კონტროლირებადი ტერიტორიიდან ხდება ჩვენი მოქალაქეების გატაცება და ეს ხდება არა მარტო ამ შემთხვევაში, არამედ საოკუპაციო ხასთანაც იგივე სიტუაცია გვაქვს 10-დან 8 შემთხვევაში, როგორც წესი, რუსები გადმოდიან და ჩვენი კონტროლირებადი ტერიტორიიდან იტაცებენ ადამიანებს. შეფასება ძალიან სუსტია, როგორც წესი, ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. მოშლილია ზოგადად უსაფრთხოების სისტემა საზღვარზე. საქმე გვაქვს დაუცველ მწვანე ზოლთან საქართველოს ტერიტორიაზე. მესამე, როდესაც საჯაროდ არ ხდება კომუნიკაცია ხელისუფლების მხრიდან სწორედ საზოგადოებასთან, თუ რასთან გვაქვს საქმე. როდის გაათავისუფლებენ 23 წლის ახალგაზრდას უცნობია. ოფიციალური ინფორმაციით მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია და მასში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო და შვეიცარიის საელჩო არიან ჩართულები. 19 წლის გიორგი შაქარიშვილის ცხედარი მაშველებმა რამდენიმე დღიანი ძებნის შემდეგ გარდაცვლილი იპოვეს. გიორგის ცხედარი მდინარე არაქსში აღმოაჩინეს. მის გარდაცვალებასთან დაკავშირებით რამდენიმე ვერსია არსებობს და გამოძიება ყველა მათგანზე მუშაობს, თუმცა მთავარი არხი გაესაუბრა ამ ისტორიის მთავარ მოწმეს, გიორგის მეგობარს, რომელიც მას გარდაცვალებამდე რამდენიმე წუთით ადრე დაშორდა. ჩვენთან ინტერვიუში ახალგაზრდა ყვება, რომ ნაქირავები აგარაკიდან წამოსულებს გზაში 2 ავტომობილით იმ თანატოლების ახლობლები დაედევნენ, ვისთანაც მათ მეგობრებს კონფლიქტი მოუვიდათ. როდესაც ბევრები შენიშნეს, ბიჭები დაშორდნენ, რა მოხდა შემდეგ გარდაცვლილის მეგობარმა არ იცის. ამ დროისთვის პოლიციამ უკვე გამოკითხა წვეულების სხვა სტუმრებიც და მძღოლებიც, რომლებიც ტრაგედიის დროს გზაზე გადაადგილდებოდნენ. ჩვენმა ჟურნალისტმა გიგლა თუმანიშვილმა გაარკვია საქმის დეტალები და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. გიგლა, ვერსიები ბევრია, მაგრამ არსებობს გარემოებები, რომლებიც გამორიცხავს, რომ ეს უბედური შემთხვევა იყო. რაზეა ლაპარაკი? დიახ, პატა, ვერსიები დღეს ბევრი გავრცელდა, თუმცა არსებობს ერთი საეჭვო გარემოება, შეიძლება ითქვას, რომელზეც საუბრობენ ექსპერტები და სპეციალისტები ამ საქმის, რომლებიც ამბობენ, რომ იმ ადგილას, სადაც აღმოაჩინეს და სადაც მიაგნეს გიორგი შაქარაშვილის ცხედარს, ძალიან რთულია, რომ ცოცხალ ადამიანს საკუთარი თავი გაეჩერებინა წყლის ძლიერი დინების გამო და ისინი ამბობენ, რომ გარკვეულწილად არსებობს ეს ვერსიაც და ეს ვარაუდიც, რომ შესაძლოა გიორგი შაქარაშვილის ცხედარი გადააგდეს უკვე ამ ადგილას. იქიდან გამომდინარე, რომ საბოლოოდ მისი კვალი სწორედ ამ ადგილიდან სულ რამდენიმე მეტრში არის დაკარგული, როდესაც აღმოაჩინეს მისი წელის ჩანთა და მისი პირადი სხვა ნივთები. სწორედ ამის გამო ვარაუდობენ, რომ არსებობს ეჭვი, რომ გიორგის გადააგდეს მოკლული უკვე მდინარე არაქსში. სწორედ ამის გამო მიუხედავად იმისა, რომ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში მას უკვე თითქმის 6 საათია უტარდება ექსპერტიზა, ოჯახმა მაინც უკვე მიიღო გადაწყვეტილება და მას დამოუკიდებლად ჩაუტარებენ ექსპერტიზას. 4 დღიანი ძებნის შემდეგ 19 წლის ფეხბურთელის ცხედარი მდინარე არაქსში იპოვნეს. გიორგი შაქარაშვილის გვამს იმ ტერიტორიიდან რამდენიმე მეტრის მოშორებით მიაგნეს, საიდანაც მისი კვალი საბოლოოდ დაიკარგა. დაღუპულის მეგობარი მთავარ არხთან ექსკლუზიურ ინტერვიუში იმ ფაქტებს იხსენებს, რომელიც 19 ივნისის ღამეს ტრაგედიას წინ უძღოდა. გუკა ამირხანაშვილი ბოლო ადამიანი იყო, რომელთანაც გიორგი შაქარაშვილს კონტაქტი ჰქონდა. ნაცემები წავიდნენ მანქანით. და მათ სხვავენ გაურძელოთ რა დაბადების დღეს.
მანქანაში ჩაჯდნენ და ვიდნენ ლის ორი მანქანა და ვინც ვერ ჩავედიეთ ამ მანქანებში დავედით ფეხით ტრასაზე გადავედით ველოდებოდით ტაქსს რა და მაგროს მოვაყენეს ერთხელ მანქანა და პირველივეს ბიჭეს და გავიქეცით რა და მე ეს მანქანა რა წავიდა მე მივტრიალდით ამ ბიჭის დასახმარებლად რა და კიდე მე რო გავიქეცით ტოქში შაქარა ისე სწრაფად გარბოდა რომ ვერ დავეწიე რა და სხვა გზით მომიწია წასვლა რა და რო კუძე მყავდნენ რა ხოლმე ხარ და მე გადავარდი ხევში რა შაქარა ჩარბოდა ჩასახოვში და კიდე ერთი ტიპი რა მანდ ნახე რომ ჩარბოდა მაგის მერე არ მინახავს ტრაგედია კი მცხეთაში დაპირისპირებით დაიწყო. დაბადების დღეზე მისული ახალგაზრდების ორი ჯგუფი ერთმანეთს წვეულების დაწყებიდან მალევე დაუპირისპირდა. საბოლოოდ ფიზიკური ანგარიშწორების შემდეგ 10-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. წვეულების ჩაშლის შემდეგ სტუმრების ერთმა ჯგუფმა იუბილის აღნიშვნა დამოუკიდებლად გადაწყვიტა. გიორგი შაქარაშვილის მეგობარი იხსენებს, რომ დაბადების დღიდან წამოსულებს ქუჩაში ორი მანქანა დაეწიათ. ორივეში იმ პირების ახლობლები ისხდნენ, ვისთანაც მათ მეგობრებს ჩხუბი მოუვიდათ. დაპირისპირების თავიდან არიდების მიზნით შაქარაშვილმა და გუკა ამირხანაშვილმა გაქცევა გადაწყვიტეს, რა დროსაც ამირხანაშვილს შავი ფერის Toyota Camry დაეწია და მანქანაში ჩასვეს, ისე რომ გიორგი შაქარაშვილი მას აღარ უნახავს. არც შაქარაშვილი და არც საქმის ოქროს მოწმე ამირხანაშვილი ჩხუბში მონაწილეობას არ იღებდა. ორივე დაპირისპირებულ მხარეებს აშველებდა. ჩვენ არ მოგვსვლია, არა, ვაშველებდით. მე ის ნაცემები წავიდნენ, ვინც იჩხუბეს და ვინც იცემა, ის ნაცემები წავიდნენ. სხვაგან მივდიოდით უკვე გასაგრძელებად. ჩვენ ვინც ვერ ჩავედიეთ, მივდიოდით ტრასაზე. მოგვიყენეს მანქანა, გავიქეცით, იმიტომ რომ პირველს დრინი ჩაარტყეს სახეში. გავიქეცით, მერე მივიტრიალდით. მანქანა რა დავინახეთ, რომ წავიდა და მერე მეორედ მოგვიყენეს. ხევში მიპოვეს სიტყვში. და მეთქი ხა ამათ გავყვები თბილისამდე რა და თუ მოტრიალების თემა უნდათ ეს შაქარა და ეს ბიჭი მანამდე გაასწრებენ რა ხსანა მოტრიალდება სანამ იქ თბილისში ჩავხო უთხარი რომ მეთქი აქ სადმე ჩამოვალ თქო რა ჩემი სწავლა მეთქი არა აქ ხوار დოქტორობდი შუა გზაშიო რა და მე მის ფიქრებში ვიყავ მეთქი ხა ისინი სანამ მე თბილისამდე წამიყვნენ ეს გაქცეულები ვინც იყვნენ მეთქი თავს უშველიან რა და ახლა არც ვიცოდი გამიჩერებდნენ არ გამიჩერებდნენ და მეთქი კაი დაიკიდე ჩემი თავი მეთქი ნიჟბიანათმა გაასწრონ რა გიორგი შაქარაშვილის ცხედარ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში თითქმის 5 საათია უკვე სამედიცინო ექსპერტიზას უტარებენ. სპეციალისტების შესწავლის შემდეგ გახდება ცნობილი აქვს თუ არა ახალგაზრდა სპორტსმენის გვამს სიცოცხლეში მიყენებული დაზიანებები, რომლის შედეგადაც გაირკვევა შაქარაშვილი მოკლეს თუ უბედური შემთხვევის მსხვერპლია. ერთი რაც იქნება ექსპერტი ჩაერთვება ჩვენი მხრიდან, არა იმიტომ რომ ვინმეს არ ვენდობით, უბრალოდ იმიტომ რომ ზედმეტი სიმშვიდი საშუალება იყოს. პირველი დათვალიერებით დაზიანებებზე რა იქნება ინფორმაცია. ხავს ვეკიდებოდით, იმიტომ რომ ვაცნობიერებთ გულის სიღრმეში, მაგრამ არ გვინდოდა დაგეჯერა, იმიტომ რომ ვაცნობიერებთ, რაც უფრო მეტი დრო გადიოდა, უფრო უახლოვდებოდით უბედურ შემთხვევას, მაგრამ ჩვენ იმედს ვიტოვებდით, რომ მაინც სანამ ხო შანსი იქნებ გადარჩენილიყო და ეს იყო ჩემი გულის ზახილი და დაპირისპირება საბურთალოსა და ნადელადევში მცხოვრებ ახალგაზრდებს შორის დაიწყო. მეგობარი გოგონას დაბადების დღეზე მისულ სტუმრებს შორის ჩხუბი ქუჩურ საუბარს მოყვა. რის გამოც ვითარება გამწოდო და სიტყვიერი დაპირისპირება ფიზიკურ ძალადობაში გადაიზარდა. გოგონა ნადელადევის რაიონში მე-12 სკოლის ყოფილი მოსწავლე და ახლა უკვე აბიტურიენტია. ინციდენტის მონაწილე პირების ნაწილი უკვე დაკითხულია. ჩვენი ინფორმაციით მოხდა ჩხუბი აგარაკზე. ამ ჩხუბს გაერიდნენ გიორგი და გური და შემდეგ გამოჩნდა სავარაუდოდ ერთი უეჭველი და სავარაუდოდ ორი მანქანა. ამ ერთ-ერთი მანქანიდან გადმოსულმა ბიჭებმა გალახეს გურის ინფორმაციით გალახეს წინ მიმავალი ერთ-ერთი წვეულების მონაწილე ასე ვთქვათ და გიორგი და გური გარბიან. ჩნდება მეორე მანქანა, ან შეიძლება ზუსტად იგივე, მე არ ვიცი, ის მანქანა იყო თუ სხვა მეორე, ისვამენ გურის მანქანაში და მიყავ თბილისში და აქ უკვე გიორგის კვალი იკარგა. დღეს მცხეთის პოლიციაში საიდანაც საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობდა ვერცხლისფერი ავტომანქანა მიიყვანეს. მანქანის მფლობელებთან ერთად დეტალურად შეისწავლეს გადაადგილების ტრაექტორია. სათვალთვალო კამერებმა სწორედ ეს ავტომობილი დააფიქსირეს ინციდენტიდან მალევე იმ ადგილას, საიდანაც გიორგი შაქარაშვილის კვალი ქრება. მეპატრონის ადვოკატის განცხადებით, მისი დაცვის ქვეშ მყოფს დაპირისპირებულ მხარეებთან კავშირი არ ჰქონია. ძალიან ბევრი პიროვნება არის გადმოყვანილი, ვისაც თუ რამე შემხებლობა ქონდა ამ საქმესთან ან
კონტაქტი ან საერთოდ ვინც გაიარა იმ ტერიტორიაზე და ვიდეო კამერებმა, სათვალთვალო კამერებმა დააფიქსირეს, ყველა ადამიანი არის გადმოყვანილი საგამოძიებო მოქმედებების ჩასატარებლად. შესაბამისად, ჩემი დასვრის ქვეშ ყოფებმა კონკრეტული ფაქტის ისინი არ შესწრებიან, არაფერი არ იციან ამასთან დაკავშირებით რა მოხდა. ჩხუბი თბილისთან ახლოს სოფელ ნარეკვავში მოხდა. სახლი დაბადების დღისთვის იუბილარმა თავად იქირავა და სამეგობრო შეკრიბა. აგარაკის მეპატრონე კატეგორიულად უარყოფდა ინციდენტის ფაქტს, თუმცა გამოკითხული ადამიანებიდან ყველა აცხადებს, რომ ჩხუბი სწორედ ნაქირავებს სახლში დაიწყო და შემდეგ ქუჩაში გაგრძელდა. არაფერი კვალი არ არის სახლში, მეც გავიგე რომ მეორე დღეს პოლიციის და რომ ჩამოვედი და სახლში როგორც ვიცი, არაფერი არ მომხდარა და არის ეს გარეთ დაწყებული სახლის გარეთ, იმიტომ რომ აქ მეც ესე გავიგე. სახლში არაფერი არ არის. ანუ ავტობანზე არის უკვე და ჩვენ სულ ხარისხოთ ავტობანზე სადაც ეგ ამბავია ვაფშე სხვაგან არის. ქუჩურ უბრუნ გარჩევებს ახალგაზრდები ისევ ეწირებიან. ასე შეაფასა დღეს მომხდარი სახალხო დამცველმა. ნინო ლომჯარიან პარალელი ხორავას ქუჩაზე მოკლულ დათუნა სარალიძის საქმეზეც გაავლო. ქვეყნის ნომერ პირველი უფლებადამცველი საგამოძიებო უწყებებისგან ოპერატიულ რეაგირებას ითხოვს. ჩვენი გამოცდილება და მსგავსი ტიპის საქმეების შესწავლის, მათ შორის როგორიც იყო მაგალითად ხორავას ქუჩის საქმე, რომელიც დაიწყო ახალგაზრდებს შორის დაპირისპირებით და იქ ჩაერთო კიდევ გარედან მოსული ახალგაზრდები, მიგვანიშნებს, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველივე დღეებში ჩატარებულ საგამოძიებო მოქმედებებს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ დაიკითხოს ყველა მოწმე და მათი ჩვენებები ძალიან კრიტიკულად შეფასდეს და გაანალიზდეს, არც ერთი გარემოება არ უნდა დარჩეს ყურადღების მიღმა და ჩატარდეს უნდა გადაუდებელი საგამოძიებო მოქმედებები. ინციდენტი 18 ივნისის ღამეს მოხდა. ახალგაზრდას გაუჩნერებიდან მეორე დღე შაქარაშვილის ოჯახმა უკვე პოლიციაში ეტყობინა, რომ მათი შვილი სახლში არ დაბრუნებულა. ამ დღის შემდეგ ინციდენტის ადგილის მიმდებარედ მიმდინარეობდა საგამოძიებო სამუშაოები. ბოლოს 19 წლის ფეხბურთელის გიორგი შაქარაშვილის ცხედარი მდინარეში ფეხსაცმელების გარეშე იპოვნეს. ახმეტის რაიონში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების ქმედით უნარიანობას ზედმიწევნით კარგად ახასიათებს. სამი სოფლის დუისთან დამაკავშირებელ საცალფეხო ხიდში ადგილობრივმა მთავრობამ 200,000 ლარი გადაიხადა და ახლა ადგილობრივების პრეტენზიებს აღარ იღებს. მოსახლეობას კი პროტესტის მიზეზი ნამდვილად აქვს. ხიდი, რომელიც მდინარეში წყლის დონის კლების დროს აშენდა, ახლა სრულიად გამოუსადეგარი და სიცოცხლისთვის სახიფათოც არის. ხიდის კიბე ნაპირის ნაცვლად შუა მდინარეში ჩადის. სოფლის მცხოვრებლებს, რომლებსაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი არასოდეს უნახავთ, ისევ შემოვლითი გზით უწევთ კილომეტრების გავლა იმისათვის, რომ პროდუქტების საყიდლად რაიონულ ცენტრამდე მივიდნენ. ხიდი, რომლის აშენებაც პანკისის ხეობის მცხოვრებლებმა ითხოვეს, ახლა ასე გამოიყურება. გადასასვლელი სამი სოფლის მოსახლეობამ ერთი მიზეზით მოითხოვა. წვიმის დროს მდინარე ალაზანი დიდდებოდა და ხეობის ერთი ნაწილი მეორეს ვეღარ უკავშირდებოდა. ადგილობრივმა ხელისუფლებამ და კომპანიამ კი ხიდის მშენებლობა მაშინ დაიწყეს, როცა მდინარე ალაზანი დამშრალი იყო. წვიმის დროს ალაზანი ადიდდა, კონსტრუქციის ნაწილი და კიბე წყლით დაიფარა. ხიდი ახლა რიყეზეა გადებული, კიბე კი ნაპირის ნაცვლად მდინარეში ჩადის. ადგილობრივებმა მშენებლების წასვლის შემდეგ მდინარეში ჩაშვებულ კიბეს კონსტრუქცია თვითონ დაამაგრეს. ამ სახიფათო გზით დუისამდე ჩადიან. რისკავანი მხოლოდ მაშინ, როცა მდინარის ფონი დაწეულია. ახალგაზრდები მარტივად გადმოდიან, მაგრამ ზოგიერთებს უჭირთ ხოლმე ქალებს, მოხუცებს. ცოტა გზლად რო გაეკეთათ, უფრო უკეთესი იქნებოდა. რო გადავსულიყავით, ის უნდა გაეკეთებინა, აი ეს ფეხი კი ნახავთ, სულ დაინდრა, აი ესენი სულ ჩამწეული აქვს ორითით. რო ვაკეთებდით, რო გადავსულიყავით. მოკლე არის ძალიან, მოკლე გაკეთებული გრძლად რო ყოფილიყო, მე კარგი იქნებოდა. ამ წინათაც ჩაცივდნენ ბალღები და ძლივს იმასაკნეს. ძალიან საშიშია. და ვერც გადავდივართ. რავი, მე ხშირად გადავდივარ და შიშით გადავდივარ. ესე ჩამოყიდებული გავდივარ, რომ არ ჩავარდე იმ წყალში. კაციშვილი არ მოდის და არ მიხედავს იმ საქმეს. ხალხწნელებისა და დუისელების პროტესტი გაუგებარია ადგილობრივი ხელისუფლებისთვის. სოფლის გამგებელი ამტკიცებს, რომ ხიდს პრობლემა არ აქვს და რაც გასაკეთებელია, ის კეთდება. მდინარეზე სანახევროდ გადებულ ხიდში პრობლემას ვერც ახმეტის მერის პირველი მოადგილე ხედავს. ხიდით სარგებლობენ. როგორ სარგებლობენ? გადადიან მშვენივრად, გადადიან, გადმოდიან. ფუნქციონირებს. ყველაფერი ერთ დღეში ხო არ გაკეთდება, ახლო მომავალში გაკეთდება. ხიდი აი
არის ძალიან კარგ მდგომარეობაში. მარხის პრობლემა არა აქვს. ვინაის გალაპოთვა გარეცხა ნაპირები და დაიღო მისასვლელი გზა. ახმეტის მუნიციპალიტეტმა საცალფეხო ხიდის მშენებლობისთვის ტენდერი 2017 წელს გამოაცხადა. სამუშაოებისთვის ადგილობრივი და ცენტრალური ბიუჯეტიდან 170.900 ლარი გამოიყო, ხელშეკრულება კი საბოლოოდ 164.819 ლარზე გაფორმდა, თუმცა ეს თანხა ამ კონსტრუქციის მშენებლობისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა და საჭირო გახდა კიდევ დამატება. საცალფეხო ხიდის მოწყობის სამუშაოების შესყიდვაზე, რომელიც გაფორმებულია ახმეტის გამგეობასა და შეპესე კონსტრუქციონ სერვის შორის გაიზარდო სახელშეკრულებო თანხა 12.295 ლარითა და 77 თეთრით და ნაცვლად 164.819 ლარისა გახდეს 177.114 ლარი და 77 თეთრი. დამატებული თანხით ხიდი მაინც სანახევროდ გაკეთდა და მას ხეობის მცხოვრებლები ვერ იყენებენ. ოპოზიცია კორუფციაზე საუბრობს და დარწმუნებულია, რომ ეს კიდევ ერთი პროექტია, რომლითაც სარგებელი მხოლოდ შეპესე კონსტრაქშენ სერვისმა და მასთან გარიგებულმა ადგილობრივმა ხელისუფლებამ ნახა. კომპანიის ვებგვერდზე კი მათ მიერ შესრულებულ პროექტებს შორის ხიდი ერთ-ერთი გამორჩეულია. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა პასუხსაც ვერ სთხოვს კონკრეტულ კომპანიას, ვინც ეს შეასრულა, იმიტომ რომ მათ კონკრეტული ინტერესები გააჩნიათ, ფინანსური ინტერესები და ფაქტიურად თითქმის ყველა სამუშაოში მათი ურთიერთობა არის მხოლოდ და მხოლოდ ატკატით დაკავშირებული. არაერთი მოთხოვნის მიუხედავად ხალხწნელებისთვის არავის უთქვამს, რამდენ ხანს მოუწევთ პირველადი დანიშნულების პროდუქტის შესაძენად სოფელ დუიში ჩასასვლელად ალაზნის ფეხით გავლა. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში არც საზოგადოებრივი ტრანსპორტია და მათი ერთადერთი გზა რაიონულ ცენტრამდე ის ხის ჯებირებია, რომელიც ხიდს თავად მიამაგრეს და დინარის გაღმა ნაპირამდე მიიყვანეს. ხალხისთვის მიცემული ხარჯების შემცირების პირობა და გამდიდრებული ჩინოვნიკები მთავარი არხის საშუალო რგოლის მოხელეების შემოსავლებით დაინტერესდა. ირკვევა, რომ მაშინ, როდესაც ეკონომიკის მინისტრი ქამრების შემოჭერაზე ლაპარაკობს, მისი ხელქვეითები ათობით 1000 ლარის ხელფასს იღებენ და ასობით 1000 ღირებულების ქონებას ყიდულობენ. ეკონომიკის სამინისტროს დეპარტამენტების და საჯარო იურიდიული პირების ხელმძღვანელებს ხშირ შემთხვევაში მინისტრზე მეტი ხელფასიც კი აქვთ. საჯარო დეკლარაციებიდან ირკვევა, რომ ბინები, აგარაკები, ნაკვეთები და მდიდრული ავტომობილები მათი ცხოვრების ჩვეულებრივი შემადგენელი ნაწილია. ამ ჩინოვნიკებს აშკარად არ ეხებათ ქართული ოცნების გაცხადებული პოლიტიკა, რომლითაც მილიონები უნდა იზოგებოდეს, მაგრამ პირიქით ხდება. როდესაც ესეთი პრობლემის წინაშე დავდექით და ქვეყანას უჭირთ პირველ რიგში ჩვენ შემოვიჭირეთ ქამრები. ეს არის ნაწილობრივ საჯარო მოხელეების შემცირებული ხელფასების 60%. ეკონომიკის მინისტრმა ქამრების შემოჭერა ეკონომიკური კრიზისის გამო დააანონსა, მაგრამ რეალობა რომ სხვა ამას ფაქტები გვაჩვენებს. მინისტრს 5 მოადგილე ჰყავს, მათ დაქვემდებარებაში 16 დეპარტამენტი შედის. ასევე ის ციპები, სადაც ხელმძღვანელებს ზოგ შემთხვევაში თავად მინისტრზე მაღალი ხელფასები აქვთ. ნათელა თურნავას ქონების ეროვნული სააგენტო ექვემდებარება. უწყების თავმჯდომარე გიორგი დუგლაძეა. მისი თვიური ანაზღაურება 12000 ლარია. გიორგი დუგლაძისა და მისი ოჯახის სახელზე კი არაერთი უძრავი ქონებაა. ამას თავად მის დეკლარაციაში ვკითხულობთ. 2018 წელს 300.000 ლარი წავკიში მდებარე აგარაკში გადაიხადა. ჩვენ დუგლაძის აგარაკზე, რომელიც სოლის სახელზეა რეგისტრირებული, მივედით, მაგრამ იქ არავინ დაგვხვდა. მეზობლებმა კი დაგვიდასტურეს, რომ დუგლაძეები აქ მხოლოდ ზაფხულობით მოდიან. არა, შენეს ეს სახლი იდგა. არაფერი არ აუშენებიათ. უბრალოდ ალბათ გაარემონტეს. კი, შეგინდა ნევრორემონტი გაათეთრეს, მეტი არაფერი. ისე ცხოვრობენ აქ? ზაფხულობით. ჩამოდიან ხოლმე უბრალოდ. კი. ახლა არ არიან სახლში რომ შევიდეთ რომ. გიორგი დუგლაძემ ბოლო წლებში აგარაკის გარდა სხვა ქონებებიც შეიძინა. მიწის ნაკვეთები ბურჯომში, არასაცხოვრებელი ფართები თბილისში, ლისის ქუჩაზე, ჯამში სულ 9 მილიონზე მეტი ლარის უძრავი ქონება. ფლობს 180.000 ლარის ღირებულების Porsche Cayenne-სა და BMW X1-ს, რომელიც 80.000 ლარად შეიძინა. გიორგი დუგლაძე მართველი გუნდის შემწირველია, მან ქართულ ოცნებას ჯამში 80.000 ლარი აჩუქა. ალბათ ეს ფაქტი გასაკვირი არ არის, რადგან გიორგი დუგლაძე მანამ სანამ თანამდებობაზე დაინიშნებოდა, ბიძინა ივანიშვილის ძმის ბიზნეს პარტნიორი იყო. კიდევ ერთი სიპი, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ექვემდებარება სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოა. მისი დირექტორი მიხეილ ხმალაძე ყოველთვიურად ხელფასის სახით 11000 ლარს იღებს. სამწუხარო რეალობაა, რომ ჩვენ ადამიანებს კიდევ უფრო უჭირთ. ადამიანები ფაქტობრივად შიმშილის ზღვარზე არიან და დიდი ნაწილი მათი თვეობით ხორციან საჭმელსაც კი ვერ ჭამს და აი ამასობაში, აი ამ დროს
არათუ ჩინოვნიკები, არათუ მინისტრები, არათუ მინისტრის მოადგილეები ან ქართული ოცნების სხვადასხვა თანამდებობის პირები, არამედ სიფში დასაქმებული ადამიანებსაც აქვთ ფუფუნება იმის, რომ მინისტრზე მეტი ანაზღაურება ქონდეთ. რიგ შემთხვევაში პრეზიდენტზე უფრო მეტი ანაზღაურება მიიღონ ბიუჯეტიდან და მეტიც. ამასობაში თუ ვინმეს ოცნება აუხდა, ეს ადამიანები ნამდვილად არიან. ეს დავით ყემალაძის დეკლარაცია, ის ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი სტანდარტებისა და მეტროლოგიის სააგენტოს დირექტორია. მიუხედავად იმისა, რომ წლიური ხელფასი 58,000 ლარი აქვს, ბოლო დროს თბილისსა და გურჯაანში უძრავი ქონებები შეიძინა. კახეთში მიწის ნაკვეთების ღირებულებად 0 ლარი უწერია, მაგრამ კოსტავას ქუჩაზე ბინაში გასულ წელს 319,000 ლარი გადაიხადა. ვაკეში ამ პრესტიჟულ უბანში განთავსებული ორი ბინა კი საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორს ეკუთვნის. 91 კვადრატულსა და 52 კვადრატულში 2015 წელს ჩიქოვანმა 370,000 ლარი გადაიხადა. მისი ხელფასი კი ყოველთვე 11,000 ლარია. მიუხედავად ამისა, ჩიქოვანი სავარაუდოდ აქ ცხოვრობს, რადგან საცხოვრებელი კომპლექსის დაცვა გიორგი ჩიქოვანს ვერ იხსენებს. გიორგი ჩიქოვანი. არავინ არ ცხოვრობს ჩიქოვანი აქ. სიპებისა და აიპების ბიუროკრატიული ხარჯების შემცირებაზე ექსპერტები დიდი ხანია საუბრობენ, მაგრამ პანდემიის დროს მინისტრების განცხადება ქამრების შემოჭერაზე რომ ტყუილია იციან. თანხები სწორედ რომელიც იხარჯება აი ამ კონკრეტულად ქართული ოცნების პოლიტიკური აქტივის დასაფინანსებლად აკლდება პენსიონერის წამალს, იმიტომ რომ დღეს მათ წამლების პრობლემა აქვს, აკლდება სოციალურად დაუცველი ბავშვის განათლებას და სწორედ ეს წართმეული მომავალი, წართმეული პენსიონერის ჯანმრთელობა უკავშირდება სწორედ სიპებში, აიპებში და სახელმწიფო სექტორში ზოგადად არაეფექტურ მმართველობას და გაფლანგულ და დახარჯულ მილიონებს. და ეს სიპები და აიპები ალბათ მცირე მთავრობის ჩამოყალიბება, ბიუროკრატიული ხარჯების შეკვეცა და გამოთავისუფლებული თანხებით გაჭირვებული ხალხის ახმარება, რომ პრიორიტეტი არ არის მოსახლეობამ იცის. ამ ფონზე კი თითქმის ყოველთვე ჩინოვნიკების ქონებები და შემოსავლები იზრდება. ხალხის ჯიბე კი უფრო და უფრო ცარიელდება. და მთავარი არხის ეთერში გასული ინფორმაციის შემდეგ ხარაგაულის მუნიციპალიტეტის მერის კეთილმოწყობისა და დასუფთავების აიპის დირექტორი თეიმურაზ ფურცალაძე თანამდებობიდან გაათავისუფლეს. გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტის მერმა ნიკოლოზ თოფურიძემ ცოტა ხნის წინ მიიღო. ჯერჯერობით უცნობია უკავშირდება თუ არა ფურცალაძის გათავისუფლება მის მიერ სამსახურეობრივი ტექნიკისა და მუშახელის გამოყენებას ნათესავის ყანის დასამუშავებლად, თუმცა ფაქტია, რომ მერის მაღალჩინოსნის გათავისუფლების შესახებ ინფორმაცია სწორედ კადრების გავრცელების შემდეგ გახდა ცნობილი. მთავარი არხის ინფორმაციით თეიმურაზ ფურცალაძემ ხარაგაულის მერის კუთვნილი ტექნიკით დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები ნათესავის ყანაში სამუშაოდ წაიყვანა. ლალი კიგნაძის. ხან დასუფთავების სამსახურში არ მუშაობთ? მერე ეს სამსახურში არ უნდა იყოთ? ვინ გამოგიშვათ? უფროსი ვინ არის? უფროსი ვინ არის? ვინ არის უფროსი? თემურია, ვინ არის უფროსი? თემური? ფურცელაძე. ხო არის? თემურ ფურცელაძე აიძულებს და ემუქრება თანამშრომლებს სამსახურიდან მოხსნით თუ მის უკანონო ბრძანებულებებს არ შეასრულებენ და ეს ადამიანები არიან ცოდოა, იმიტომ რომ დაახლოებით ეშინიათ რომ სამსახურიდან არ გაუშვან, ისინი დაახლოებით 350 ლარს გებულობენ თვითდან და ის ხელფასის დაკარგვაც არ უნდათ მათ. თანამშრომლები ჩემი არიან თავისუფლების საღამოს 6 საათამდე, ესენი არიან თვითდაები, რომლებიც მუშაობენ მანქანებზე. უნდა ყანაში დავლიან, უნდა ტყეში დავლიან. ჩემი ნათესავის ყანაში რა უნდა? მაგის გერათ თქვენ, მაგრამ მე არ მგერათ პორნიგეს. ეს ყანა თქვენი ნათესავის ყანა არ არის? არ არის ბატონო, არა თქვა და რა გიყვა ახლა სხვა. ხელისუფლება კორონა ეპიდემიის მეორე ტალღას აანონსებს. იმის მიუხედავად, რომ ამ ეტაპზე ეპიდემიოლოგიურ კონტროლს ექვემდებარება, სახელმწიფო სტრუქტურები უკვე თავს იზღვევენ და საჭიროების შემთხვევაში ოცნებისთვის ხელსაყრელი გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობას იტოვებენ. ერთ-ერთი მთავარი არჩევნების თარიღია და დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი პროგნოზებს არ აკეთებს. რას უნდა ველოდეთ შემოდგომაზე? პირველი განაცხადი უკვე გააკეთა განათლების სამინისტრომ, რომელიც ახალი სასწავლო წლის დაწყებას ონლაინ რეჟიმში არ გამორიცხავს. როდის დაიწყება ახალი სასწავლო წელი და რაც მთავარია, რა პირობებში მოუწევთ მოზარდებს განათლების მიღება. ამის შესახებ ჩვენი ჟურნალისტი ნათია ქოქოსაძე განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. სწავლის
საწავლის დაწყების თარიღი ჯერჯერობით კვლავ უცნობია. განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროსთან კონსულტაციები და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყდება თუ როდის დაიწყება სწავლა სკოლებსა და უნივერსიტეტებში. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ახალი სასწავლო წლიდან უწყება კვლავ დისტანციური სწავლების მეთოდი შემოგთავაზოს, რადგან როგორც განათლების მინისტრის მოადგილე განმარტავს, სამინისტრო ყველანაირი სცენარისთვის მზად უნდა იყოს და მათ უკვე დაიწყეს მზადება დისტანციური სწავლების მეთოდის შემუშავებისთვის. დღეს განათლების სამინისტრო იმყოფება პროცესში, როდესაც სხვადასხვა სცენარებს ამუშავებს, სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს, კონკრეტული გადაწყვეტილება ჯერ არ აქვს მიღებული. ჩვენი მიზანია, რომ სასწავლო პროცესი დაიწყოს და მოსწავლეები დაუბრუნდნენ საკლასო ოთახებს. თუ გარკვეული გამოწვევების წინაშე დავდგებით, ჩვენ გვექნება სხვადასხვა ვერსია, რომელსაც შევთავაზებთ მოსწავლეებს. ზე ყველა მოსწავლე უზრუნველყოფილი იქნება ნაბეჭდი სახელმძღვანელოებით, პარალელურად დამატებით ელექტრონულ რესურსებზე მუშაობთ, რომელიც ფიქრობთ აი ამ დისტანციური სწავლების პროცესში, როგორც დამატებითი რესურსი გამოადგება სკოლებს. რაც შეეხება არჩევნების ჩატარების თარიღს, დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამბობენ, რომ ქვეყანაში ეპიდსიტუაცია მართვადია და ამ პირობებში არჩევნების ჩატარება დათმულ დროს შესაძლებელია და ასევე სწავლის დაწყებაც. თუმცა, რა იქნება 4 თვის შემდეგ, ამის შესახებ ამირან გამყრელიძე პროგნოზს ვერ აკეთებს. ოპოზიციაში კი ფიქრობენ, რომ არჩევნების თარიღის გადაწევის საფუძველი არ არსებობს და თუ ეს მართლაც მოხდება, უნდა ჩავთვალოთ, რომ ხელისუფლება ეპიდემიას საკუთარი ინტერესებისთვის გამოიყენებს. ოპოზიციას ასევე აქვს მთელი რიგი კონსულტაციები, რის საფუძველზეც შესაძლოა მოხდეს საარჩევნო უბნებზე უსაფრთხოების ნორმების გათვალისწინება. ევროპულ საქართველოში ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია საარჩევნო უბნების ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს, უფრო კონკრეტულად კი მათი ინიციატივის მიხედვით კარგი იქნება თუ საარჩევნო უბნები დაიყოფა, რაც იმას ნიშნავს, რომ თითო უბანზე 800-ზე მეტი ამორჩეველი არ უნდა იყოს რეგისტრირებული. ეს თავის მხრივ საარჩევნო უბანთან ამორჩეველთა რიგებს შეუშლის ხელს, რაც ვირუსის პრევენციისთვის მნიშვნელოვანია. უნდა შემუშავდეს ის რეკომენდაციები, რაც საარჩევნო პროცესში და თვითონ არჩევნების დღეს მინიმუმამდე დაიყვანს რისკს ეპიდემიის გავრცელებისა ქვეყანაში. მთელ რიგ ქვეყნებში ამ პანდემიის პერიოდში ზოგმა გადასდო არჩევნები, ზოგმა გაახანგრძლივა დროში, ზოგმა ჩაატარა. დღევანდელი ჩვენი ეპიდსიტუაცია არის ერთ-ერთი საუკეთესო რეგიონში და ის იძლევა, რა თქმა უნდა, საშუალებას, რომ ამ ტიპის ეპიდსიტუაციის დროს ქვეყანაში არჩევნებიც ჩატარდეს, სასწავლო პროცესიც დაიწყოს და კიდევ სხვა ღონისძიებებიც გაფართოვდეს. მაგრამ ხას უსვამთ ყოველთვის, რომ პროგნოზირება თუ რა იქნება მომავალ 4 თვის განმავლობაში, იმიტომ რომ დღეს გლობალურად ხედავთ, რომ ყოველდღიურად ახალი ინფიცირებულთა რაოდენობა მთელ მსოფლიოში იმატებს. გასაგებია, რამოდენიმე ქვეყნის ხარჯზე ხდება ეს, მაგრამ ზოგადად სიტუაცია არ მშვიდდება. ძალიან სახიფათოა ის, რომ პანდემიასაც ხელისუფლება გამოიყენებს სწორედ საკუთარი ინტერესებისთვის, მათ შორის საარჩევნო პროცესში. დღეს საუბარი არჩევნების თარიღის შეცვლაზე არის მოკლებული შესაბამის საფუძველს. ამიტომ ჩვენი პოზიცია არის, რომ არჩევნები ქვეყანაში უნდა ჩატარდეს ისე, როგორც ამას განსაზღვრავს კონსტიტუცია და შესაბამისად კარგია, რომ დღეს ჩვენ მოვისმინეთ შესაბამისი უწყების ხელმძღვანელებისგან, რომ არ არის საფუძველი, ჩვენ ვიფიქროთ, რომ რაიმე სხვა არის დღეს აუცილებელი. არ არის სათანადო პირობები საიმისოთ, რომ ეპიდემიის პირობებში იქ უსაფრთხოდ ჩატარდეს არჩევნები. მნიშვნელოვანია უბნების გაყოფა, იმიტომ რომ უბანზე არ იყოს, ეს არ ეხება ყველა უბნის გაყოფას, ეს ეხება იმას, რომ 800-მდე იყოს ამორჩეველთა მაქსიმალური რაოდენობა უბანზე. როდის დაიწყება სწავლა და ჩატარდება თუ არა არჩევნები კონსტიტუციით განსაზღვრულ დროს, ეს კითხვები ჯერჯერობით კვლავ პასუხგაუცემელია. თუმცა საზოგადოების მაღალი ინტერესისა და მოახლოებული შემოდგომის გამო ხელისუფლებას ამ საკითხის გადაწყვეტილება სავარაუდოდ მალე მოუწევს. დიდი მადლობა, ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
2020 წლის ეროვნული გამოცდების ჩაბარება აბიტურიენტებს ფაქტობრივად გაუსაძლის პირობებში მოუწევთ. სტრესის გარდა ახალგაზრდებისთვის კიდევ ერთი გამოცდა იქნება ის მკაცრი რეგულაციები, რომლებიც წლევანდელ პროცესს ახლავს. კორონა პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების პარალელურად აბიტურიენტებს მოუწესრიგებელი საგამოცდო ცენტრები დახვდებათ, რაც ახალგაზრდების პროტესტის მიზეზი გახდა. განათლების სამინისტროს ვერდიქტის მოლოდინში აბიტურიენტები მასშტაბური აქციისთვის ემზადებიან. თუ სამინისტრო არ მიიღებს შესაბამის ზომებს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ შესაძლოა მივიღოთ აბიტურიენტების ახალი კლასტერი. ეს ოკუპანტების მიერ დაბომბილი ძველი სკოლის შენობა არ გეგონოთ, ეს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ერთ-ერთი კამპუსია, სადაც ორ კვირაში აბიტურიენტებს ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარება მოუწევთ. ჩამონგრეული ჭერი, ნესტიანი კედლები და ონკანი, რომელშიც წყალი დიდი ხანია აღარ მოდის. წინა წლებისგან განსხვავებით, წელს ერთადერთი რაც განსხვავებული უნდა მოიტანონ არის ნიღაბი, ისეთი როგორიც მათ სურთ. 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩატარების თარიღი ცნობილია. აბიტურიენტები და მათი მშობლები დარწმუნებულები არიან, რომ რეგულაციები გამოსაცდელებს დისკომფორტს შეუქმნის. გამოსაცდელები თავს შიმშილის თამაშების პერსონაჟებს ადარებენ. ნინო კანტიძე ერთ-ერთი აბიტურიენტია, რომელიც განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებას საგამოცდო ცენტრში პირბადით ყოფნას აპროტესტებს. პირბადით სიცხეში, კონდიცირების გარეშე, ჩვენი ჯანმრთელობისთვის საერთო პირობებში გამოცდების ჩატარების პრინციპზე და ვფიქრობ, რომ შიმშილის თამაშების გამართვის ნაცვლად სხვა ალტერნატიული გზის გამონახვაც იყო შესაძლებელი. იმ ფონზე, როდესაც განათლების სამინისტრო საგამოცდო რეგულაციებს ამკაცრებს, საგამოცდო ცენტრებში სრული ანტისანიტარია. ამის შესახებ განათლების ყოფილი ministri საუბრობს. დრო ერთი ეროვნული გამოცდების ცენტრს ჰქონდა. სამი თვე ამაზე მინდის ლაპარაკი. თხოვდით ვუხსნიდით. და პირველი რაც უნდა გაეკეთებინა, გაეზარდათ საგამოცდო ცენტრების ოდენობა. ისიც ვერ გააკეთეს, რომ იმ არსებულ ცენტრებში მინიმალური სანიტარული ნორმები მაინც მოეგვარებინათ, ხო? არასამთავრობო ორგანიზაცია სტუდენტურმა ომბუდსმენმა განათლების, მეცნიერებისა და კულტურის სამინისტროსთან საგანგებო აქცია გამართა. მათი მთავარი მოთხოვნა საგამოცდო ცენტრებში ანტისანიტარიული ნორმების მოწესრიგებაა. საქართველოს მასშტაბით არც ერთ საგამოცდო ცენტრში არ არის ჰიგიენის ნორმები დაცული. მე მინდა წარმოგიდგინოთ ფოტოსურათები, რომელიც გადაღებულია საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შენობაში, რომელშიც სტარტდება ერთიანი ეროვნული და სამაგისტრო გამოცდები და აი ამ ფოტოსურათებზე ნათლად ჩანს, თუ რა მდგომარეობაშია დღესდღეობით. სტუდენტურმა ომბუდსმენმა განათლების სამინისტროს მიმართეთ განცხადებით, რათა მათ მოეხდინათ რისკობრივი ზრდა საგამოცდო სივრცეების, რაზეც პასუხად უარი მივიღეთ. დღეს კი მივმართავთ მათ, რათა დროული რეაგირება მოახდინონ მათ იმ პრობლემებზე, რასაც ქვია სანიტარიის პრობლემა საგამოცდო სივრცეებში. 41,000-მდე აბიტურიენტი ახლა განათლების სამინისტროს ვერდიქტის მოლოდინშია. იმ შემთხვევაში თუ არ დააკმაყოფილებენ მათ მოთხოვნას, ისინი ფართომასშტაბიან საპროტესტო აქციებს აანონსებენ. ბიძინა ივანიშვილი ცდილობს ლაქა ჩამოირეცხოს. მას შემდეგ, რაც ამერიკელმა კონგრესმენებმა ქართველი ოლიგარქი ოფიციალურად გამოაცხადეს ვლადიმერ პუტინის მოკავშირედ, ქართული ოცნების ლიდერი ნაცადი მეთოდით ამოქმედდა. ივანიშვილმა გადაწყვიტა იყიდოს რეპუტაცია შეერთებულ შტატებში. მმართველი პარტიის ლიდერმა პირველ რიგში ისევ ლობისტები დაიქირავა, თბილისიდან ვაშინგტონში წერილი გაგზავნა და ირწმუნება, რომ ეს შეთქმულება ოპოზიციის ორგანიზებულია. მაგრამ დასავლეთში განაჩენი უკვე გამოტანილია და მილიონების ხარჯვა ოლიგარქს ვერ გადაარჩენს. ვაშინგტონში შემდეგი პოლიტიკური ნაბიჯისთვის ემზადებიან. ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონავა მუშაობდა თემას და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, რა შეიძლება იყოს ვლადიმერ პუტინის მოკავშირედ გამოცხადებული ივანიშვილის წინააღმდეგ მიღებული შემდეგი გადაწყვეტილება? ერთი წლის განმავლობაში ნამდვილად უპრეცედენტო არის ის შეფასებები, რაც დასავლეთიდან ისმის ქართული ოცნების მისამართით. დრო და დრო ეს შეფასებები ხდებოდა უფრო და უფრო მწვავე და ამ დროისთვის ბოლო წერტილი არის ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების ახალი სტრატეგიის დოკუმენტი, სადაც 13 კონგრესმენი აწერს ხელს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი არის პუტინის მოკავშირე და ის რუსეთის სასარგებლო დღიად არის დესტაბილიზაციაში ჩართული. ანალიტიკოსების თქმით, ქართულმა ოცნებამ რაც არ უნდა მილიონები ხარჯოს ლობირებაში და საერთაშორისო იმიჯის შენარჩუნებაში, კონგრესმენებმა კარგად იციან თუ რა ხდება და რა მდგომარეობა არის ამ დროისთვის საქართველოში და ისინი მათ შორის ფიქრობენ აქტიურად იმაზე, რომ ოლიგარქები, რომლებიც რუსეთის სასარგებლოდ და ამერიკის წინააღმდეგ მოქმედებენ, მათ სანქციები დაუწესდეთ.
ქართული ოცნება პარტიის თავმჯდომარისა და ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ გამოთქმული უარყოფითი განცხადების გამო შეშფოთებას გამოთქვამს. საერთაშორისო რეპუტაციის გადასარჩენად ქართული ოცნება დახმარებას კვლავ ლობისტებს თხოვს. პუტინის მოკავშირედ ღიად გამოცხადების გამო გაბრაზებულმა ბიძინა ივანიშვილმა ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიის გამოქვეყნებიდან 10 დღეში კონგრესმენებს საპასუხო წერილი მიწერა. შუამავალი ყოფილი სენატორი და ახლა უკვე კომპანია ჰოგან ლოველსის ლობისტი ნორმ კოულმანია, რომელიც ქართული ოცნებისგან ლობისტური საქმიანობისთვის სოლიდურ თანხას იღებს. ყოფილმა პოლიტიკოსმა 13 კონგრესმენის აპარატის წარმომადგენლებს პარტია ქართული ოცნების შეშფოთების შესახებ აცნობა და მმართველი პარტია ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში საქართველოს დასავლურ ალიანსს და შეერთებულ შტატებს მიუახლოვდა ისე როგორც არასდროს. ბიძინა ივანიშვილმა საკუთარ ქვეყანას საკუთარი ქონებიდან $1.5 მილიარდი დაუფიქრებლად შესწირა. ქართული ოცნება წერილის ავტორის ვინაობას არასაჯაროვებს. სამგვერდიან გზავნილში მმართველი პარტია დეტალურად საუბრობს ბიძინა ივანიშვილის განვლილი ცხოვრების შესახებ და იმაზე თუ როგორი პატიოსანი გზებით დააგროვა 90-იან წლებში ოლიგარქმა დიდძალი ქონება რუსეთში. ასეთ წერილებით კიდევ უფრო ირთულებს საქმეს ქართული ოცნება, იმიტომ რომ იტყუება საკმაოდ უნიჭოდ. გამომდინარე იქიდან ბიძინა ივანიშვილს უთადესპული არ უშვებია და ამას ყველა მიცის თვით ბიძინა ივანიშვილმაც კი. და ის რომ რუსეთში გამდიდრებული ოლიგარქია ცნობილი ფაქტია. თვითონ ის ფაქტი, რომ ქართულ ოცნებას უწევს ლობისტური კომპანიებს, მეშვეობით, რომელსაც უხდის ძალიან დიდ თანხას, ელაპარაკოს თავის კოლეგებს კონგრესში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნიშნავს, რომ საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობები პოლიტიკურ დონეზე არის ძალიან დაბალ დონეზე, როდესაც არც არასდროს არ ყოფილა. ჯერ კიდევ 10 დღის წინ სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან ბიძინა ივანიშვილის ღიად პრორუსულობაში დადანაშაულებას ქართული ოცნების მწვავე შეფასება მოჰყვა. მმართველი პარტიის ლიდერები საჯაროდ რიგრიგობით გამოდიოდნენ და ამბობდნენ, რომ 13 კონგრესმენის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი დაბალი რანგის ანგარიშია და ზედმეტ ყურადღებას არ საჭიროებს. კამერების წინ ამბობდნენ ერთს, პარალელურად კი კონგრესმენების გადასარწმუნებლად ლობისტების დახმარებით კრიტიკულ წერილს ამზადებდნენ. სწორი გზა იქნებოდა, რომ სწორედ ის საკითხები, რომლის გამოთაც ის მიზეზები, რომლის გამოთაც ასეთი ტიპის შეფასებები ჩდება ვაშინგტონში, იმ მიზეზების მოგვარება დაეწყოთ. კერძოდ სახელმწიფოს მიტაცების პრობლემის მოგვარება, ის რომ დემოკრატიული ინსტიტუტები არის მიტაცებული. თავდაცვის ყოფილი მინისტრისთვის ეს კიდევ ერთი ნათელი მაგალითია, რომ ქართული ოცნება კარგად იაზრებს, მათი საერთაშორისო იმიჯი შელახულია. თინა ხიდაშელი დარწმუნებულია, რომ სტრატეგიულ პარტნიორებს ვრცელი ინფორმაცია აქვთ საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე და იმაზე, რომ სახელმწიფო ოლიგარქის მიერ არის მიტაცებული. იმდენი იძახა ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ ყურადღებას კი არ იმსახურებს, მაგრამ მაინც გავაკეთებთ კომენტარს, თუმცა აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს, ძალიან უმნიშვნელო დასკვნაა და ამასობაში აღმოჩნდა, რომ ყოფილა ხო საინტერესო მნიშვნელოვანი, ამაზე რესურსი დახარჯეს. სტრატეგიულ პარტნიორთან ლობისტების შუამავლობით საუბარი მიუთითებს იმაზე, რომ მმართველმა გუნდმა მეგობარი და პარტნიორი ქვეყნის ნდობა სრულად დაკარგა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ რესპუბლიკელი კონგრესმენების მიერ შედგენილი ანგარიში, სახელწოდებით ამერიკის გაძლიერება და გლობალურ საფრთხეებთან ბრძოლა, ბიძინა ივანიშვილისთვის განაჩენია. ლობისტების საქმიანობა რო უკავშირდებოდეს სახელმწიფო ინტერესებს, ჯერ კიდევ ამ ანგარიშის მომზადების პირობებში უნდა ემუშავათ მათ იმისთვის, რომ ამ ანგარიში ასახულიყო ჩვენი სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი საკითხები. კიდევ ერთხელ დაზიანდება ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი ქვეყნის იმიჯი. ლობისტი წერს წერილს თავრობის მაგივრად. ეგ უკვე დიაგნოზია. ყველა ეგრევე მიხვდება, რომ ავტორიტარულ რეჟიმისკენ თან გაქვს საქმე, ან მიდრეკილებების კონესთან. იმიტომ რომ ლობისტი კონსტიტუციად ჭირდება, რომ შევები მოგცეს კონტაქტი დაგიმყაროს, მაგრამ შენ ნაცვლად კი ქვეყანას კი ვერ ჩაანაცვლებს ამ თავრობას. და როცა ამას აკეთებ, იმიტომ რომ ანუ არ შეგიძლია ნორმალურად კომუნიკაცია, ამით შენ თვითონ ნათელყოფ როგორი პრობლემა გაქვს. ამგვარი ლობისტები დაქირავებული ყავდა ასლან აბაშიძე საჭერაში, მუამარ კადაფის, სადამ ჰუსეინს, ნორიეგას, ეგვიპტის დიქტატორ მუბარაკს. იგივე კლასტერში იმყოფება დღეს სოლოლაკის ძალიან თავმოჭრილი მმართველი, რომელსაც ერთადერთი მფარველი დარჩა მოსკოვში პუტინის სახით. ლობისტების ომში ჩაბმული ოცნების მთავარი არგუმენტი ამ დრომდე ერთია. მმართველ გუნდში გვარწმუნებენ, რომ სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან ქართული ოცნების უპრეცედენტო კრიტიკა ნაციონალური მოძრაობის ლობისტების თავდაუზოგავი შრომის შედეგია და სტრატეგიული პარტნიორის პოზიციასთან არანაირი კავშირი არ აქვს.
ძალიან მნიშვნელოვანია რომ კიდევ ერთხელ ჩვენ მივიღოთ კაფეო პასუხი იმასთან დაკავშირებით თუ რა გზით გაიბარა ეს ხარვეზი ამ დოკუმენტში იყო ეს ლობისტების ძალისხმევა თუ რაიმე სხვა ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს იყო ლობისტების ძალისხმევა აცმოძრაობის ლობისტების შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტროს 2020 წლის მონაცემებით საქართველოს ლობისტებში გადახდილი თანხის რაოდენობით ერთ-ერთ მოწინავე პოზიციაზეა. მხოლოდ პარტია ქართულ ოცნებას წელს ორ ლობისტურ კომპანიასთან, ჰოგან ლოველსთან და DCI ჯგუფთან $1,200,000 ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. ლობისტების მთავარი ამოცანა პარტიის საერთაშორისო იმიჯზე ზრუნვა და სტრატეგიულ პარტნიორთან ოცნების პოლიტიკური ნაბიჯების გაპიარებაა. სიმბოლური კი სწორედ ისაა, რომ მილიონობით გადაყრილი ფულის პარალელურად ამერიკის შეერთებულ შტატებში ბიძინა ივანიშვილს მაინც პუტინის მოკავშირეს უწოდებენ და ოლიგარქისთვის სანქციების დაწესებას აქტიურად განიხილავენ.